Sağamşudobisa, dres Orşabatia da Eterşia 2015 წლის პირველი სპორტაემი, რომელსაც წარმოგიდგენ თბილისი 2015 საორგანიზაციო კომიტეტი. Ale საინტერესო იქნება ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი 2014-ის 30 დეკემბერს საქართველოს მთავრობამ დაამტკიცა ჭადრაკის განვითარების სახელმწიფო პროგრამა, რომელიც საკმაოდ ხანგრძლივია. Არის დასახელებული ზუსტი თანხაც და გამოიწვია ამ ყველაფერმა საკმაოდ დიდი აჟიოტაჟი. Თუმცა ყველაფერს აქვს თავისი ახსნა. Ჩვენ დღეს ყავს სტუდიაში ძალიან საინტერესო და კომპეტენტური სტუმრები. Ჯერ ნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენ მომზადდეთ და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად დავრუნდებით და დავისხებთ საუბარს. 38 მილიონ 500 000 ლარი. ასეთია ჭადრაკის განვითარების სახელმწიფო ბიუჯეტი 4 წლის ვადით. ჭადრაკის განვითარების პროგრამა სპორტის ამსახეობის პოპულარიზაციისა და მასობრიობის გაზრდის წინაპირობა იქნება. ჭადრაკის სკოლებში ჩევა და იქ სწავლების უფასო წრეც დაიწყებს ფუნქციონირებას. იზრდება შიდა ჩემპიონატების საპრიზო ფონდი და გარდა ამისა საქართველოს მნიშვნელოვანი საერთაშორისო საჭადრაკო ტურნირების ეპიცენტრიც ხდება. 2018 წლის საჭადრაკო ოლიმპიადა კი ამ ყველაფრის გვირგვინი იქნება. Სწორედ ოლიმპიადის მაღალ დონეზე ჩასატარებლად დაიხარჯება 38 მილიონიდან გამოყოფილი თანხის უმრავლესობა. 30 მილიონზე მეტი ლარი ვაშტაშორის მსოფლიო თასის გათამაშებას და 2018 წლის საჭადრაკო ოლიმპიადის ჩატარებას მოხმარდება. ფინანსური აქცენტები გადადის 2017 და 18 წელზე. 18 წელს იცით რომ გამართება აჭარის დედაქალაქში ბათუმში მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა და მოგეხსენებათ რომ ოლიმპიადა სადაც ჩამოდის 4000-მდე უცხოელი სტუმარი 180 ქვეყნიდან თავისთავად ეს ძვირადღირებული ასე ვთქვათ პროექტია და ძირითადად თანხები ამას მოხმარდება. სახელმწიფო ჭადრაკის ბიუჯეტის გაზრდის რამდენიმე მიზეზი დაასახელა. ერთ-ერთი კი რაოდენ უცნაური უნდა იყოს სპორტის ამსახეობის დაფინანსების სიმარტივე გახდა. ჭადრაკის სპორტის სათამაშო და გუნდური სახეობებისგან განსხვავებით უფრო იაფია ასეთია სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის პოზიცია. ჭადრაკი არის ის სპორტის სახეობა, რომელიც არის იოლი, მასობრივი და ჩვენ ისტორიულად პოპულარული საქართველოში. ოლიმპიური სახეობები გაცილებით მეტი ორგანიზება ჭირდება, მეტი ბიუჯეტი, სათამაშო სახეობები უფრო მეტი ჭირდება. Ეს შესაბამისობაში უნდა იყოს ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობასთან. აქედან გამომდინარე, ჩვენი აქცენტი არის იმ სპორტის სახეობაზე, რომელიც ხელმისაწვდომია და მაქსიმალურად ეფექტური იქნება ჩვენი ქვეყნისთვის. პარლამენტის სპორტისა და ახალგაზრდობის კომიტეტის სპორტის ფინანსური დოკუმენტის მხოლოდ განხილვაში მონაწილეობდა. თავად დოკუმენტი კი მთავრობის ხდომაზე დამტკიცდა. პარლამენტის სპორტის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე შოთა ხაბარელი ამბობს, რომ კონსულტაციებს ყველა სპორტულ ფედერაციასთან გაევლიან და შესაძლოა კორექტირება ან გარკვეული ფინანსური ცვლილებების შეტანაც გახდეს საჭირო. ეს საკითხი მართლაც აქტუალური იქნება კომიტეტზე თუ გამოვიდა ამ ბიუჯეტის დამტკიცება. ჩვენ ამას გავივლით ყველა დეტალს ფედერაციასთან ერთად, თავისთავად ხადია სამინისტროსთან ერთად, თუ როგორ არის ეს ბიუჯეტი გადანაწილებული ამ 4 წელიწადზე და არ არის გამორიცხული რომ შენიშნებიც იყოს, არა გამორიცხული ამ მიმართებაში შენიშნებიც იყოს. Შეიძლება დამატებას კი მოუწევს, არც ეს არის გამორიცხული. Თავრობის ინიციატივას განსხვავებული რეაქცია მოყვა სხვადასხვა ფედერაციებისგან. სავარაუდოდ კამათი კვლავ გაგრძელდება. ოლიმპიური ლიცენზიების პერიოდში ჭიდაობის ფედერაციას მთავრობა წელიწადში 2 მილიონ 500 000 ლარი, ჯუდოს კი 2 მილიონ 300 000 ლარით დაეხმარება. არაერთხელ მივსალმები ვარ და მადლობა გადამიხდია იმ ზოგადი პოლიტიკისთვის, რომელიც ტარდება ამ უკანასკნელი ხნის განმავლობაში ქართულ სპორტში, თუმცა დღევანდელი ფაქტი ჩემთვის ყოველად მიუღებელია. ამ ფორმით გაგრძელება ფაქტიურად შეუძლებელი იქნება, თუკი ეს ბოლომდე ასე დაფიქსირდა და ასევე ფრიად საწმენია ის ფაქტი, რომ მიუხედავად იმისა, პარლამენტი ძიუდოისტებით საკმაოდ არის წარმოდგენილი, კონკრეტულად სპორტის კომიტეტი ამ ორი წლის განმავლობაში ამ კუთხით არც ერთი განცხადება არ გაკეთებულა, რომ ჩვენ განსაკუთრებით უფრო უკეთეს პირობებში ყოფილიყავით. შემდეგ 4 წლიან ციკლში ახალი პროგრამა გვექნება და გვექნება გაზრდილი, იმიტომ რომ ახლა ჩვენ ისეთ ქვეყნებთან გვიწევს პაექრობა და ისეთ ბიუჯეტებთან ყველაფერს თავის სახელი დავარქვათ, რომ ნუ მინიმალურად ადეკვატური ბიუჯეტი მაინც უნდა გქონდეს, რა ქვს საიმისოთ, რომ ეპაექრო სოფლიოს წამყვან ქვეყნებს. მე ამას ვისურვებდი და მინდა მჯეროდეს, რომ ესე იქნება. ნონა გაფრინდაშვილის სახელობის ჭადრაკის სასახლეში კი წლევანდელი საჭადრაკო წლის ერთ-ერთი მთავარი ტურნირი საქართველოს ჩემპიონატი დაიწყო, რომელშიც ქვეყნის ყველა საუკეთესო ვაჟი და ქალი მოჭადრაკე ასპარეზობს. ტურნირის საპრიზო ფონდი სოლიდურია 17500 ლარი.
Maşası kilo ortu şekersine yutrum. Ozda dekember sorret stot komisyonu sakartu starımı da anlat kitsa. Çadrak iz ganu tarı bir sahem tipo programa da duay şu jeti çandaru gar kolu gahu gebruba zok sarmaston stot hangi strava dönü var umelit. Çadrak iz ganu tarı bir stüs da konkret olu it onu irabit suna da ihan justa. Sonra da hem sakit xeviz aksna şeviz tebit. Çünkü zelen kompetentur stum reptan. Avrupa çadrak o kaşuris prezidenti batoni zura bazma iparashvili da sakartu çadrak iz federasiyiz prezidenti. Gia Giorgadze. Upro kompetentur xalq albat am situatsiis asaxtsenat ver moozevnidit dremondeli gadatsemistis. Didi madloba. Xo, nu qolashim eget sheileba shemdeg momoatshi. Tavaria, ravits tkeni azri albat u chadraks aseti uprocento dapkinase var khonia, modese zvagiarot. Da sakmoch tambeshtavot gamoiqureba tsipri. Ra da finansebazia laparaki programari 4 tsliani, rogorc vitsit. Da rapasuz gazetemdi tka toponentu sakmot berni arian svadasva sakhebobis tsarmadgelebi romlebits tlia ro vat problemebi eknebats ase vtkat pirlo rikshi mogesalmebit qvala chven aqurebels minda miwesalmo miulotsa akhali tsali ratkomda pirli gadatsemo goks da usuro maramardo jamtveloba aramet shvidoba rats zalyan mishvelovari aris chveni kveqnis ganvitarebistvis ეხლა რა შეიძლება უშუალოდ თქვენ გვითხოს, რა თქმა უნდა, თავისთავად ესე ჰაერიდან რომ მოიტანო ეს ციფრი და დადო, ძალიან რთული არის და ჩემთვისაც წარმოუდგენელი იქნებოდა, როგორ შეიძლება მიიღოს ქართულმა ჭადრაკმა ამდენი, თუმცა ქართულ ჭადრაკს რა თქმა უნდა აქვს თავისი ისტორია და შეიძლება ისეთი ადამიანებიც გამოჩნდნენ, რომლებიც იტყვიან, რომ აი მარტო ჭადრაკს მოხმარდეს 38.5 მილიონი, ეს ხო არის ნონა გაფრინდაშვილი. ისტორიაზე არავინ არ დაუძლევს ქვეყანა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Უბრალოდ სიუჟეტის დასაწყისშივე მე მგონია რომ პრინციპში კითხვაზე პასუხი გაცემული. კითხვა რომელი თავარი კითხვა რომ რატო ამდენი მაშინვე გაეცა სიუჟეტში დასაწყისში ეს თანხა 2018 წელს ერთად თანხის ძირითადი ნაწილი უნდა მოხმარდეს საჭადრაკო ოლიმპიადას და ამ ძალიან დიდ მნიშვნელოვან ფორუმს რომელიც ჩატარდება ჩვენ ქვეყანაში. ფაქტი ერთი რაღაცა რომ ჩვენ ამისათვის ვიბრძოლეთ რომ მოგვეპოვებინა ეს ასე ვთქვათ ჩატარების უფლება მოუგეთ ისეთ ქვეყანას როგორიც არის სამხრეთ აფრიკა საკმაოდ რთულ ბრძოლაში შემიძლია გითხრათ ხო და ამის მერე რომ უნდა ჩაატარო ესეც ხო ფაქტი არის ამის მერე ის ბიუჯეტი გათვლილი იყო არა მარტო ეხლა როდესაც თავრობამ დაამტკიცა მე მეც გეტყვით რომ თავრობამ კიდე დააკლო იმ ბიუჯეტს რომელიც დაუშვათ რომელიც გათვლაც ხდებოდა და რომლითაც ჩვენ შევედით უშუალოდ ესე ვთქვათ ტენდერში სამხრეთ აფრიკასთან ერთად ასე რომ ფედერაციის ბიუჯეტი უბრალოდ ერთი რაღაც პარალელი მინდა გავავლო ფედერაციის ბიუჯეტი ყოველწლიურად ოდნავ იმატებს და ძალიან კარგია რომ იმატებს და ეს ტენდენცია როა ყველა ფედერაციების ბიუჯეტი იმატებს მათ შორის ვერ დამისახელებთ ვერც ერთი სპორტის სახეს დღეს რომელიც ბიუჯეტის არ იმატებს და მე მივიჩნევ ჩვენი მთავრობის გარკვეულ მონაპოვარს ამას რომ სპორტული კუთხე ძალიან კარგი მიმართულება აქვს რომ ყოველწლიურად მიუხედავად რომ შეიძლება ბიუჯეტი განსაკუთრებით არის ძება მაგრამ სპორტული ბიუჯეტები იზრდება რაც ბოლოს და ბოლოს უნდა აისახოს იმაზე რომ ჩვენი სპორტსმენების წარმატებებზე უნდა აისახოს ეხლა მოყოლებული ესე იგი უკვე განუმარტეთ ჩვენო ფედერაციის ბიუჯეტი პრაქტიკულად არ ითვლება აგერ გია გიორგაძე აგერ არის და შემილია მოვიშველიოთ ზუსტი ციფრები დაახლოებით ეს რჩება 1,200,000 ზუსტად მაგაზია მთავარი პრობლემა ეხლა მე როგორც სხვა სახეობის წარმომადგენლები ამბობენ რომ აი რომ გააყო ეს წლიურად გამოდის ჭადრაკს 7 ვთქვათ და ჩვენ გამოდის 1 ფიზიკურად ვერ გაყო როგორ უნდა გაყო ის რაც არის 2018 წელში თუ არის დასახარჯი 30 მილიონი ხო მაგას ხო ვერ გაყოფ იმას და ხო ვერ გადმოიტანო მოდით მაგ 2018-ის ბარემ თემას ამოწვა აი ბატონგია თქვენს და ბატონგიაც რა ხარჯებთან არის დაკავშირებული ამ ოლიმპიადის ჩატარება რომ წარმოდგენა შეგვექონას რაზეა სასტუმროებზე ალაპარაკე ნუ აი რაზე ეხა ჟღერს თვითონ და ვიცით რა დონის ფორუმიც არის ეს და რამდენი სტუმარიც ჩამოვა და ახლობებით ვიცით და როგორ უნდა მივიღოთ ეს თქვენ ყველაზე უკეთესით რა სტანდარტები მე პირველ რიგში მივესალმები ტელემაყურებლებს მინდა ახალი წელი ბედნიერების და წარმატებების წელი იყოს ყველა ქართული სპორტსმენისათვის 2018 წლის ოლიმპიადის ბიუჯეტი ამასთან ერთად უნდა განვიხილოთ სოფლიო თასი რადგანაც ერთობლივი პაკეტი არის 32 მილიონი ლარი. ანუ ეს უნდა დაიხარჯოს ძირითადად 2018 წელს. მე ერთ გადასვლას გავაკეთებ. როდესაც ჩვენ ღებულობდით კონკურსში მონაწილეობას ბატონო დიმა, იქ იყო საუბარი რომ საქართველოს 20 მილიონი დოლარით იყო პასუხისმგებელი რომ ჩაატარებდა ამ ოლიმპიადას. ჩვენ ძალიან სერიოზულად ვინიშნავთ ფინანსისტებთან, ეკონომისტებთან და ფაქტიურად ჩვენ 20 მილიონ ლარზე
ნაკლები გამოგდის თელი 4 წლის ბიუჯეტი. უბრალოდ ბოდიშიხი ეგ თანხარ უარყოფილიყო იქ დასახელებული მოგების შანსი ფაქტობრივად ვასპეზლობის უფლების მოპოვება შეუძლებელი იქნებოდა. ანუ მინიმალური მოთხოვნა იყო. რაზეც საუბრობთ ეს არის ჩემი აზრით ძალიან დილეტანტური განხილვა, იმიტომ რომ არსებობს ფორმა. უნდა ახსნათ. კი, უნდა ახსნათ. არსებობს ფორმა. სხვანაირად ვერ მიიღებ მონაწილეობას თუ მინიმალური სტანდარტი არ დაიცავ. და მინიმუმის სტანდარტით რომ მიდიხარ, დაუშვათ ტრომსოს ოლიმპიადა დაჯდა ის ოლიმპიადა რომელიც ასე ვთქვათ, იმაში ათამაშესო რეპორტაჟი ესეც ნახე, საწყობებში ათამაშესო. კი ბატონო, გეთახმებით, რომ საწყობებში ათამაშეს, სხვათა შორის 14 მილიონი ევრო დაჭდა. ბაქოს ოლიმპიადა, რომელიც ჩატარდება 2016 წელს, ჭირდება 16 მილიონი ბიუჯეტი. ჩვენი ოლიმპიადა შედარებისთვის თავის მსოფლიო თასთან ერთად დაჭდება დაახლოებით 12.5 მილიონი ევრო. ჩვენი გაცილებით ნაკლებია. თანაც იყო პირველი შეთავაზება ასეთი, რომ ამ საჭადრაკო ტურნირისთვის ეგება შენობა აშენდეს, რომელიც ექსპოთ იქნება გამოყენებული ბათუმში მერე მომავლისთვის და მიიღებს ჭადრაკს. დღეს ეს თემაც მოხსნილია, ვინაიდან ცნობილია სახელმწიფო ზუსტად განვითარების ინფრასტრუქტურული განვითარების პროგრამა, რომ რეგიონში ალბათ თქვენთვის კარგად არის ეს ცნობილი, გადის სხვადასხვა რეგიონულ ცენტრებში შენდება სპორტის სასახლეები და ჩვენ ახლა შევთავაზეთ ალტერნატივა უკვე, რომ ეს შეჯიბრება ჩატარდეს სპორტის სასახლეში და იმ სპორტის სასახლემაც მიიღოს გარკვეული თანხა იმისათვის, რომ მიიღოს საჭადრაკო ოლიმპიადა. მე მგონია, რომ ძალიან კარგია და არავითარი ინფრასტრუქტურული პროექტი ჭადრაკს ამაში არ ჭირდება. უბრალოდ რაღაცა შეიძლება გაკეთება ესე, ხო? უფრო გასაგები რო ყოფილიყო ამ ხანაგების ჩვენი მეგობრების და კოლეგების, რომ ჭადრაკს ფედერაციას წლიური აქვს ეს ბიუჯეტი და აი ეს თანხა არის იქ. ანუ გამიჯნული ყოფილიყო. გეთახმებით, იმას შეიძლებოდა ორი პროექტით გასვლა, ორი დადგენილება უნდა მიიღო ბაში მთავრობაში, ერთი რომ ჭადრაკის განვითარება და ფედერაციის უშუალო ბიუჯეტი მილიონერ და მეორე ოლიმპიური ბიუჯეტი ცალკე, მაგრამ მთავრობა ხო არ გამოსვებს ჭადრაკისთვის ორ ცალკე დადგენილებას. უბრალოდ მე ჩავერთო. გამოცა ერთი დადგენილება, სადაც მასიურად ყველაფერი შეიტანა შეგვიძლია. დიმა, 2008 წლის შემდეგ ჭადრაკის ფედერაციას აქვს დამუშავებული ჭადრაკის განვითარების სახელმწიფო პროგრამა, რომელიც სამწუხაროდ დღემდე არ იქნა მიღებული. მე მეც ასე ვიტყვი, ოლიმპიადის კონკურსი რომ არ მოგვიგო ალბათ ეს პროგრამაც არ იქნებოდა. ამიტომ მოახერხეთ ჩვენ რომ ოლიმპიადის ბიუჯეტში ჭადრაკის განვითარების პროგრამა შევიტანეთ. აი გარი მთელი ახსნა ამის. ნუ კარგი. მიუხედავად იმისა, რომ ამ პერიოდში, არა, მე ამ მინდა თქვა რომ ამ პერიოდში ჩვენ მოჭადრაკეებს ჰქონდა ოლიმპიადის ოქრო, ბრინჯაო, ევროპის ვინიჯაო, ვერცხლი, სოფლიოს ყველა ტიტულები იყო, მაგრამ არ იყო პროგრამა. არ იყო დღემდე პროგრამა. აი ოლიმპიადისთან ერთად მოხდა ამის და რატო უნდა განგეცალკევებინა? აი უბრალოდ მე ვერ ხვდები, რომ ეს მოხდა ერთად. მარტო ჭადრაკის განვითარების პროგრამა ეს არ გადააჭარბებდა 4 წელზე 5 მილიონ ლარი. როგორც არ გადააჭარბებდა ფიზიკურად. აი დაუშვათ სიტყვაზე, ყველა სპორტის სახეობაში ხომ გაქვთ არა თქვენ 7 მილიონი, 7 მილიონი, 12 მილიონი, 2 მილიონი, 3 მილიონი. ეს იქნებოდა დაახლოებით 1.2 მილიონ 300-ის ფარგლებში. მეტი არ იქნებოდა. დანარჩენი ეს არის. რაც უნდა იყოს კი არა, უფრო მეტიც უნდა იყოს. რა თქმა უნდა, პარალელურად ისო საქართველოში ოლიმპიადისა და მსოფლიო თასის გარდა ტარდება ეხლა უკვე ერთ თვეში დაიწყება გრან-პრი, სადაც ჩვენი ქართველი მონაწილე ჯობოვა მიიღებს მონაწილეობას, სადაც ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს ძალიან უდავოდ, ძალიან ნიჭიერი მოჭადრაკე კიდევ უფრო გაიზრდება და კიდევ უფრო მეტად დაიმკვიდრებს თავს ელიტაში. ქალების გრან-პრი გვაქვს დაგეგმილი და ნონა გაფრინდაშვილის იუბილეს ვამთხოვთ სპეციალურად, რომ ესეთი გრანდიოზული შეჯიბრება 2016-ში გამართოს, სადაც სხვათაშორის ჩვენი ქალები მიიღებენ მონაწილეობას, ზაგნიძე, ხოტენაშვილი და ღმერთ მაკნას, რომ კიდე მესამეც გამოჩნდეს, რომელიც მიიღებს ამაში მონაწილეობას. სხვათაშორის მინდა ვთქვა, რომ ხოტენაშვილი ამ გრან-პრის ტურნირზე ძალიან გაზარდა და პრაქტიკულად უკვე დაიმკვიდრა დღეს ელიტაში. ის რაც თქვა წეღან გიამ არ დაამატა, 2008 წელში ქართველმა ქალებმა მოიგეს ოლიმპიადა. სხვათაშორის ვაჟებზეც მინდა გითხრა, რომ კაი ადგილები ჰქონდა. პროგრესი არის. იმ პერიოდში მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს მაშინდელმა პრეზიდენტმა გამოაცხადა ჭადრაკის განვითარების პროგრამაც უნდა დაემტკიცებინა, ჭადრაკის სასახლე უნდა გადაეცა კიდე მოჭადრაკეებისთვის. მე ვესწრებოდი ამ შეხვედრას, როდესაც მან ყველას წინაშე განაცხადა. არც ჭადრაკის სასახლე გადმოუციათ, არც პროგრამა დაუმტკიცებიათ და პრაქტიკულად იმის შედეგებმა მერე ვერცხლი დაიკავეს ქალებმა, მერე ბრინჯაოდნენ და მოიკლო შედეგება და შენ სტიმულირება სპორტსმენს უნდა მისცე. თუ არ მისცე რამე სტიმულირება, ის ნებისმიერი სპორტის სახე ჩაგვდება ბოლო-ბოლო რა. ესეთი არის დღეს ტენდენცია, რომ გადავლოთ ყველა სპორტის სახეობას, არის
მხოლოდ მხოლოდ დადებით, მხოლოდ მხოლოდ წინსვლა. რაც ჩვენ ქვეყანაში იქმნის ალტერნატიულ საშუალებას იმისა, რომ ადამიანები დაკავებული იყვნენ სპორტით. რაც მე სინგაპურში მოღვაწეობდი, აი მინდა ძალიან გითხრა ამის შესახებ. სინგაპურში ვიყავი 3-4 წელი ვავარჩებდი ჭადრაკს, ხო? ყველა ბავშვი ძალიან ნიჭიერი ბავშვები ტოვებდნენ 14 წელს ასაკში და მიდიოდნენ, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ რეალური ალტერნატივა გამოსულიყო სხვადასხვა პროფესია. მაგრამ მე ვლაპარაკო ბარტო იურისტებზე, ეკონომისტებზე, ექიმებზე. ყველანაირი პროფესია და რომელიც წარუმატებელ შემთხვევაში კი მათ აძლევდა იმის საშუალებას, რომ ყოფილიყვნენ ნორმალური თანამოქალაქები, რომლებსაც ეკერებოდათ არსებობის წყარო. და სპორტს აგდებდნენ დაბლა, იმიტომ რომ სპორტი ამის საშუალებას არ იძლეოდა. ჩვენი ქვეყანა სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ იძლევა ალტერნატიულ საშუალებებს, სადაც შეუძლია ახალგაზრდათაობას გაიზარდოს და მიიღოს რაღაცა პროფესია და მე ამ პროფესიით ირჩინოს თავი და ამის ხარჯს შეხედოს სპორტის ხეირობს და მე უნდა ვთქვა სპორტის ხეირობს და ხელოვნებას, სადაც ჩვენ განსაკუთრებული კორიფეები ვიყავს ერთის და მეორეში. სადაც ადამიანები ხედავენ, რომ ალტერნატიულად შეიძლება მიიღონ ეს და თავის ცხოვრების, ასე ვთქვათ, გზა გაიკაფონ ამით და ბევრმა მიაღწია წარმატებას. ნუ მოკლავთ იმაში, რაში წარმატებული ვართ და ნუ გავედევნებით იმას, რაში ჯერ არა ვართ წარმატებული. ვაშენოთ ის მეორე მხარეც, აუცილებელია და შევქმნათ ალტერნატიული საშუალებები. ეს არის ძალიან მთავარი, რაც მინდოდა მეთქვა. ბატონგია, ეხლა ეს უკვე ახსნილი თემაა, მე ესე ვთვლი, რა ვიცი, ვინც უყურებს ალბათ დეტალურად არის ახსნილი, თუმცა მე ვერ ვიტყვირო, თქვათ სამინისტროს განცხადებებში ესე კაფეოთ ყოფილიყო ეს ყველაფერი ახსნილი. მოკლეს სიუჟეტებში, მოკლეს, ხო, არა, ალბათ უფრო ცელი აი ესეთი ახსნა 20-30 წელი სიუჟეტში ხანდახან ზუსტად ვერ აისახება და გადაცემა, თქვენ დიდი მადლობა, რომ გადაცემა მიუძღვენეთ, იმიტომ რომ ეს მართლა უნდა იქცეს სოციალურში, მე და ვთქვი, ჩავთვალეთ, რომ ეს აგვეხსნა, ხოდი ფედერაციას და მის წარმომადგენლებს, რომ მაქსიმალურად ჩაერთონ სოციალურ ქსელებში, რომ იმისათვის, რომ ხალხს აუხსნათ. მე ვიცი დღეს Facebook-ით, მაგალითად პირადად მე პრაქტიკულად არ ვსარგებლობ Facebook-ით, მაგრამ საქართველოსში ცხოვრობენ ამ Facebook-ში ადამიანები და აქეთ ვრცელდება და ფედერაციის გარკვეული ისქნება, ჩემი თხოვნაც გია რაღაც გარკვეული ალბათ, რომ მიაქციო ჩვენ მოჭადრაკება, ყურადღება, რომ ადამიანებმა ზუსტად გაიგონ და არ აღიქვან ისე, რომ თითქოს ვიღაცამ რაღაცა წაიღო. ბატონ ზურა, იქნება მთავარი უხერხულობა შეიქმნა მაინც სხვა სახეობების, არ მათთან ჯობია უცებ გავლა ამ სიტუაციაში. იმათაც არიცოდნენ, მე უსმინებ ფოტოშოპს ქევხიშვილს, რომელიც ძალიან მიყვარს, რომელიც ჩემი მეგობარია და მე მგონია, რომ გაუგებრაში, ეხლა ფეხოშვილს ვინმეს რო ეთქვა, რომ 1,200,000 აქვს, მაგრამ 2018-ში ოლიმპიადას ატარებს და ამაში იხარჯება ეს ფული. მე როგორ გამიხარდება, რომ საქართველოს ჩატარდეს ჯიუდოს შეჯიბრება ბრაზილიაში? დღედაღამე ტელევიზორზე ვიყავი ჩამოკიდებული ჯიუდოს ჩემპიონატის, რომ იმდენად ლამაზი იყო. ანუ ბატონ ზურა, ბატონგე, სხვა სახეობები არზარალდებიან საქართველოში ამერიკის პირიქით, ყველა სხვა სახეობას ეკნევა მაქსიმალური ხელშეწყობა. არა, უბრალოდ ორი სიტყვა მინდა თქვა თქვენ ოლიმპიადის მნიშვნელობაზე, ჩვენ ამაზე გვქონდა საუბარი. საუბარი ქონდა. უბრალოდ ჩვენი საყვარელი ქალაქი ბათუმი ჩადგა იმ ქალაქების რიგში, რომელსაც გამართა ბოლო წლებში ოლიმპიადების ვიტყვი, მე მარტო ეს არის. ეს არის სტამბული, ეს არის ნორვეგია, ტრომსო, ეს არის მოსკოვი, ეს არის 2016-ში ბაქო და 2018-ში იქნება ბათუმი. ეს არის ძალიან წარმატებული მანამდე იყო ტურნირი. დრეზდენი, აი 2008 წელს დრეზდენი ჩვენ ყველასათვის დასამახსოვრებელი ოლიმპიური ოქრო მოიპოვეთ. აი ეს არის რა, ის ქალაქების რიგი, რომელიქშიც ჩადგა ბათუმი და თვითონ ის ფაქტი, რომ 180 ქვეყანა იქნება სტუმარი და ელემენტარულს ვიტყვი, რა, მილიონი მნახველი ყოველ დღიურად შედის ოლიმპიადის ვებ გვერდზე. მილიონი მნახველი. ანუ ოლიმპიადის განმავლობაში 15-20 მილიონი მნახველი ყავს ვებ გვერდს, რო საქართველოს და ბათუმს. ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომელიც ციფრებით ვერ და ეკონომიკით ამას მარტო ვერ იტყვი. ეს არის ჩვენი ქვეყნის წარმოჩენა, ჩვენი კულტურის წარმოჩენა, ჩვენი საკურორტო ხარის წარმოჩენა. კარგი, რა ვიცი, მე იმეც ვიტყვი. ისევე როგორც 2015 წლის თბილისში, ახლა ვღებ სარგებლობა შემთხვევით და ეს ხო მნიშვნელოვანია, ყველა ხო რეალურად გვესმის, რომ ესეც ხარჯებთან არის დაკავშირებული. ძალიან დიდი. ისე შენი ქვეყნის სახე არის ხო რაღაცა და ამას ყველას გესმის, რომ ამას უგერდით უნდა დაუდგეთ. თუ უგევართ კიდევ. ბატონ ზურა, როგორ მომეტეს, მე ვისურვებდი, რომ სხვა სახეებს ეთქვათ, რომ ჩვენც მოგვეცით უფრო მეტი და უფრო მეტი. სხვადასხვა ტურნირების სამასპინძლოთ და სოფლიოს ევროპის. აი სპეციალურად გიტოვებ და ნახეთ, რომ ნამდვილად ეზდება ყველას. კი ბატონო. მადლობთ. მე ხა ცოტა ტრამვირებული ვიყავი, სამორჩენილი ვიყავი და ახლა მეს გავეცნობი ყველაფერს. კარგი, რა ვიცი, მე ის გადამჩენია წარმატებები გისურვოთ. ჩვენც ჭადრაკს უფრო მეტი ყურადღება და ალბათ პოპულარიზაცია მაინც საჭიროა. მე ვიცით რომ ხა ჩემპიონატი ახალგაზრდებს ძალიან საინტერესოთ.
ძალიან საინტერესო იმედია. ფათოშორის ჩვენ ეხლა ძალიან სერიოზულად ვუშავთ იმაში რომ გრანპრი ხო გამართება თებერვალში. Minimaluri, ძალიან მინიმალური ბიუჯეტი, აი პრაქტიკულად ჩვენი სახსრებიდან ვნახოთ ფული და ქალების ევროპის ჩემპიონატი წელსვე გავაკეთოთ საქართველოში და თანაც როგორ რეგიონში, სადაც ერთ-ერთი სპორტული შეჯიბრება ბოლოხანებში მე არ მახსოვს. სამეგრელოს რეგიონში გვიდა გავაკეთოთ. ხო, ეს რეგიონების თემა ზოგადად კიდე ამოსაწყობია. გვინდა აუცილებელია, უნდა გავიდეთ რეგიონებში, ყველაფერი თბილისი და ბათუმი ყველაფერს ვერ დაიწყებს. მარტო ადრაქში არა. Zogadat, kendim sahibim. Karı, talen dedim adlı baba, sahne tarafı sahurustuysa, umur obustuys. Zura bazmayı parasıyla gidiyor, gidiyor gazete yapan, çünkü gazetemiz piruelli natalis. Umur obi meo gazetemiz, meo re natalşı, business championatı ligi şey sahip. Biz sahurept, ayıgo starti, öğretas kutmetsa, zaman talen sahne tarafı tutundurma. Brunda sporcuyum Klaus. Eterşi da, o gördüğümüz senet meore, nazili çöneni gazetemizde dayatım baba futbol. Erdot ki business championatı ligas, Romeli sari avici. Kamuna klisi albat, tabii ki organize bit, strukturit, monatsel taraudeno bida, tu gne bat saat amaşo donitatsa amaş kolapes tabii ki mizeze bir atkamun da aks. Ორი ადამიანი რომელიც არის ამის მიზეზი დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბიზნესის ჩემპიონთა ლიგის ორგანიზატორი სპორტული სააგენტო SBM-ის დირექტორი ზაალ ჩიტალაძე და სპორტული სააგენტო SBM-ის PR და მედია ოფიცერი მახას გედევანიშვილი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მორძანებისათვის. ჩემი შესთავაზე სულაც არ იყო გადაჭარბებული და რწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ყველა საუბრობს უკვე ამ ლიგის შესახებ, რომლის ერთ-ერთი მთავარი პლუსი ძალიან მაღალი დონის ორგანიზება გახლავთ. Amaz ver gavekçevit. Saat amaç o donesde, albat merkezde sağa şeyleba, sağubar. Rögor kudu bitiyor ya tas tutmetsiz. Rodisi script, tramecci izle star rögor tutsidna, bravo. Bir ol rikşi sarge bulucuym tuhut da, çöni kompani sahili, çöni sahili. Kuinda surliyat sakat olus mi ulutsat, ahalit eli, bedniereba, canteloba, usurot olas star mate ve bida, bravo. Sivit çorut, can sarit çorut bistesit. Raçe ხება ჩვენ ღონისძიებას, ჩვენი ღონისძიება განახლდება უკვე უახლოეს კვირა დღეს, ანუ 18 რიცხვში და უკვე, ну, ასე ვთქვათ, ყველა ლიგა ჩაებმება გათამაშებაში. 25 რიცხვში უკვე დაიწყება თასის გათამაშება. თასის გათამაშების კენჭისყრა ჩატარდება 21 იანვარს და შემდეგი უკვე ლიგა, მეოთხე ლიგა, რომელსაც ბრინჯაო ქვია, უკვე დაიწყება 1 მარტს. ასე ვთქვათ, 2014 წლის პირველი ნაწილი, ასე ვთქვათ, ღონისძიების ფიქრობ, რომ ჩვენი შეფასები ძალიან საინტერესო, ძალიან დაძაბულად, სანახაობრივად მიმდინარეობდა და იმედი გვაქვს, რომ 2015 წლის ეს მეორე ნახევარი უკვე კიდევ უფრო საინტერესო გახდება, იმიტომ რომ გუნდები უფრო შედიან ფორმაში, ნელა და სათამაშო სტილიც უკვე ბევრს აქვს თავისი და საკმაოდ საინტერესო თამაშები ტარდება. ისეთი ფეხბურთელები თამაშობენ ერთ-ერთ გუნდში. Ek gansakoz demetraze da ase shemde, ro mati nakhva uke kargia, tvashoris bombardivia, kho tvarstebi, ert-ert batoni. Zalen sasemo Iashvili. Kaladze etslebian bombardiris tituls ertmanis. Sasemo noa ro magalits azleven. Ara, es ari go, damishlovania, ki. Es pironevebi ara marto pegburtelebi profesionalebi iqven, aramed ekhlats samagalitot samoqvarolo ligashi tamashoben, gasagebia ro დონით, სათამაშო დონით განსხვავდებიან და მაგრამ ადვილად ვერიგებენ თამაშებს. წააგეს კიდევაც როგორც ვეცი ერთ თამაშს. ადვილად ვერიგებენ, მაგრამ ის რომ მონაწილეობენ ესეთ ღონისძიებაში, ის რომ მაგალითს აძლევენ მონაწილეებს რომ ჯანსაღად იცხოვრონ, ეს ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია. მალხას აქტიურობა საკმაოდ დიდი იყო მედია კუთხით, თქვათ, და პიარის, მაგრამ რა უფრო მეტი ალბათ საჭირო მაინც, თავის თუ დამეთახვები თამაში და რასაპირებთ 2015-ში. 2015-ში გასაკვირველია პირველ რიგში პიარი და მედიაზე როცა საუბარი, შეუძლებელია რუსთავიოს განსაკუთრებული მადლობა არ გადაუხადოთ. Madlobam mina gadaukhado qolam chven media partners, imtoro dghes dghesobit tuki vinme sadme sportze ts'ers
ყველა ვებგვერდზე აბსოლუტურად ჩვენ შესახებ იწერება, გარდა ამისა არასპორტული საიტები საკმაოდ აქტიურად დაშუქებენ. Რუსთავი ორი უკვე აღნიშნე რადიოების ფაქტორიც აუცილებლად ხალხგასასმელია და ვფიქრობ, რომ ამ მომენტისთვის ის მედია მხარდაჭერა, რაც ღონისძიებას უნდა ქონდეს, მედია გაშუქება უნდა ქონდეს, ღონისძიებას აქვს. თავისთავად გვინდა უფრო მეტი, გვინდა უფრო მეტმა ადამიანმა გაიგოს ამის შესახებ და ნახოთ, ჩვენ ვეცდებით, რომ 2015 წელს კიდევ უფრო განსხვავებული იყოს ჩვენი ღონისძიება, უფრო რაღაც სიახლეები დავნერგოთ, რაღაც ინოვაციები შემოვიტანოთ, რაც მედიას კიდევ უფრო მედიისთვის კიდევ უფრო მიმზიდველს გახდეს და შეხედებს დავინახავთ უკვე მომავალი წლის სეზონის დასაწყისში, თუმცა უკვე ფიქრობ და ველოდებით, რომ გაცილებით დიდი იქნება აქტიობა მონაწილეების კუთხით და ასაკვირველია გულშემატკივარსაც ეხება და თავისთავად მედია ამაში უმთავრეს როლს ითამაშებს. ზოგადად დონე თქვა სათამაშო. Რამდენად თქვით, რომ გუნდები უკეთეს ფორმაში დაიჩნევა? Რამდენად ჩანს ისეთი ფეგურტები, რომ შეიძლება ნაკრები თქვა შეასონ? Ხო, ალბათ ეს ერთ-ერთი მიზანი ესეც უნდა იყოს, ხო, მარტო ისიც არის, რომ თქვა თუ არიან ეგეთები, როგორ თქვენ ახლა როგორც გამოსილმა აკრების ყოფილმა წევრმა და ასე შემდეგ, თუ ამჩნევთ ეგეთ ფეგურტელებს? Ჩვენ არ უნდა გვავიწყდეს, რომ ეს არის სამოყვარულო ლიგა. Კი, მაგრამ ხდება ხოლმე. სამოყვარულო ლიგა და ძირითადი დატვირთვა ჩვენი ღონისძიების არის მაინც გამაჯანსაღებელი და პოპულარიზაცია ჯანსაღი ცხოვრების წესის, თუმცა იქითკენ მივდივართ, რომ სათამაშო დონე იხვეწება, ნუ ამ ვარსკვლავი ფეხბურთელების მონაწილეობაც გარკვეულად ეხმარება ამას. Ჩვენ დაგეგმილი გვაქვს საერთაშორისო ფედერაციაში, სამოყვარულო ფედერაციაში მინი ფეხბურთის გაწევრიანება, სადაც ჩვენ ნაკრებს ექნება ამის საშუალება, თვითონ ნაკრებ გუნდს, სამოყვარულო ლიგის ნაკრებ გუნდს ექნება. მარტის თვეში ტარდება მსოფლიო ჩემპიონატი ამერიკის შეერთებულ შტატებში. Არ ვიცი რა, კი, რამდენად მოвахერხებთ ამას, მოასწრებთ, მაგრამ პერსპექტივაში ამას აუცილებლად გავაკეთებთ. პლუს ესპანელ პარტნიორებთან, სპორტულ სააგენტოსთან ერთად ჩვენ გეგმავთ ბიზნეს ჩემპიონთა ლიგის გაკეთებას საერთაშორისო მასშტაბით. ამ კუთხითაც გარკვეული ანუ რაც გulis ხო თამაში? სხვადასხვა ქვეყნებში ტარდება სამოყვარულო ლიგები. ზოგს ჩვენაირად ქვია ბიზნესის ჩემპიონთა ლიგა. ზოგში უბრალოდ სამოყვარულო ლიგებია. შესაბამისად ჩემპიონი გუნდების ტურნირს ერთჯერადად ამბობ თუ ტრადიციულად? ტრადიციული რო გახდეს. ძალიან მაგარი იქნება, იმიტომ რომ ეგ სხვა სტემოს გაძლევს უკვე. უცხოეთ საუკეთესო სამოყვარულო გუნდთან რო თამაშობ, უკვე შედარების მომენტიც არის და თან ინტერესიც უკვე გულშემატკივრობის კიდევ უფრო მძაფდება. დიახ, ახ ამაში ჩართული არის ჩვენი პარტნიორი ესპანეთის მხარე, ასევე ესპანური ბრენდის ჯომას ცენტრალური ოფისის მხარე და ამ მიმართულებით მიმდინარეობს მუშაობა და ჩვენ შევეცდებით, რომ პირველი, ასე ვთქვათ, ესპანელებთან ერთად დავგეგმეთ, რომ ვალენსიაში ჩატარდეს. უბრალოდ გარკვეული დრო ჭირდება ამას და გეგმა ესეთია. ნაკრები და შესაბამისად აი ეს ღონისძიება, რომელიც სისტემატიური გახდება. მაგ ტურნირზე გულისხმობთ ჩემპიონი ლიგის გუნდი, რომელიც გამოთამაშია. კიდევ დამატებით სტიმულიც იქნება ალბათ. სტიმულია მოყვარულებისთვის, ბევრს ოცნებად ჰქონდა გადაქცეული, რომ პროფესიონალური ფეხბურთი ეთამაშა, ბევრს არ გამოუვიდა და ჩვენი ღონისძიება საშუალებას აძლევს, რომ ჯანსაღათი ცხოვროს და პლუს კიდევ, რა ვიცი, საერთაშორისო ღონისძიებებში ჩაერთოს და ჯანსაღათი ცხოვროს საერთაშორისო დონეს. ხო, არა, ეგ კიდევ დამატებით სტიმული იქნება ალბათ. Ну, რა ვიცი, მე სხვადასხვა წარმატებები გისურვოთ. Დიდი მადლობა. ისე თქვენს გვერდით იქნებით. რა ვიცი, შეიძლება ფიქრი ალბათ ბოლო ეტაპის რაღაც ცოტა უფრო ფინალის ჩვენება ან რაღაცა ეს, იმიტომ რომ მან ტრიბუნების უსავსია, ვიცი, იმიტომ რომ ყველა კომპანიას თავისი ძალიან მაგარი გულშემატკივარი ყავს, თავისი ატრიბუტები და მეთუმეტეს ის გუნდები, რომლებიც ბოლოსკენ იქნებიან ჩემპიონობის პრეტენდენტები, ალბათ იქ უფრო ესე სანახაობა იქნება, არა მოკლედ მე ესე ვთვლი და შეიძლება, რომ ამაზე ფიქრი შეიძლება ალბათ. უფრო მეტად დაიხვეწება სათამაშო დონე, უფრო მეტად სანახაობრივი იქნება და ვფიქრობ, რომ არ რატომაც არა. ხო, კარგი აზრია, რა ვიცი, ნახოთ, მიმედია განხორციელდება ყველაფერი. წარმატებებს გისურვებთ 2015 წელს, უფრო წარმატებული ყოფილიყოს ვიდრე წინა თქვენთვის და 18 იანვრიდან სტარტს იღებს ბიზნეს ჩემპიონთა ლიგა. ზალჩი ტალაძე, მახას გედევანიშვილი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები. სპორტ ტაიმი კი მომავალ ორ შაბათამდე გემშვიდობებად, ნახოთ.